Mostly თქვენ Malfoy-ის დღედან გექნება ისევ და ისევ box opening-ი ჩემ account-ზე. ასე დამთავრდა სეზონი, თუ არ იცით და 14-ზე ვიყავ და ჩამოვედი 13,829-ზე. დამაკლო ძალიან ბევრი თასი და აგრო სადამდე შემეძლო. აი ეს. და არ ვიცი, გვექნება box opening-დაც და ამ box-ს შემოვთავაზებთ, თუ რამეს დავაგრძებთ, ასე გაჯეტი მაკლია ძალიან ბევრი. დავიწყებთ ასე თქვენ არ დაგაუწყდეთ რომ გამოიწვიოთ ახლა და ლაიქს ეს ვიდეო, გააქტიუროთ ზარზღილეკეთ, არ გამოტყოთ ვიდეოები ჩემს სახზე. მოდით დავიწყოთ box opening-ი, ასე ზოგს იღებდი რომელიც ამჭირდებოდა. მოდით დავიწყოთ, კარგი პირველი, არაფერი. Big box-ი. არაფერი ისე. კიდევ ერთი big box-ი. ისო და ისე არაფერი, brawl box-ი. არაფერი, კარგი არაფერი არ ამოდის. ძალიან ცუდია. კარგი, მოდი mega box-ს ცოტა გავხიჯეროს brawl box-ს. და შემოვიდები, კარგი. მოდი ხა brawl box-ს გავხსნი და შემდეგ კარგი. ნუ დავიწყოთ ახლა big box-ებით. კარგი, ორი კლიკი მარტო. ისე ორი კლიკი, რა ხდება? 3 ისე 9 მციმე. რა ხდება არცაც მციმეებს. ისო დათოსთან ერთად ხოლმე გადამეღო. კარგი, დარჩა ორი mega box. ხარი მიდმე 5. ასე გავხსენი big box-ებით, აქაც 5. 6 კარგია. მოდი მეხუთე და 10-ით. რა იქნება ნეტა, მოდი გახსოვთ და ეს არის გაჯეტი ჯეკიზე. კარგი არა უშავთ მაინც არაფერს არ ველოდები, მოდი ავიღოთ ჯეკი. ავითამაშოთ ჯეკით, solo showdown ვიმობ. კარგი. მოდი დავიწყოთ. მხოლოდ ერთი გაჯეტი. ერთი. ამდენი გაჯეტი მოკლია გახაც განახებ. Wow. კარგი, მე მეგონა ჯეკის ორჯერ მეკნებოდა მხოლოდ გაჯეტი. მაგრამ როგორ ჩანს? კარგი, სპაიკი. კარგი, გამიქცა. ასე ნანიც მყავს და ნანითაც შემოგთავაზებ გეიმპლეის. სულ გახსოვთ კემპეიჯ გაბიჯია მაინც. ნანი და შემოვიტყო აქ. ნანი. ნანიც მოკალით. მარტივესად. გავიფინეთ წლის ბაში. არ მოხვდი სპაიკი. არა. სპაიკი. გაჩერდი ხა კაცო. კარგი, ხა მოდი გამოსდი გაჯეტს. და ხანში ჯერ ნახოთ რა არის ეს მომენტი. როცა უნდა გავიქცეთ და განდავა. ასკოს სპაიკი, მეც მინდა სპაიკი. ძალიან მინდა სპაიკი, ძალიან. კარგი, მოდი გავიქცეთ. ასე. ვოუ, რა მაგარი სწრაფია. არა, ჩადება. რა მეგესვით. ვაუ, showdown-ს ასე შევიცვალე სახელი, რადგან აპდეიტი გამოვიდა, ერთხელ შეიძლება სახელი შეცვლა და შევიცვალე სახელი, როგორც ჩემ YouTube-ზე მაწერია, ასევე დავიწერე ეკაც. ასე ავიყვანე ძალიან ბევრი ბრალერი 20 ფრანკზე და მხოლოდ კარლი, პამი, ნანი და კიდევ რაღაც ხო. კარგი, მეტი არავინ? დიახ, არავინ. 21-ზე და 22-ზე მყავს ძალიან ბევრი ბრალერი, კოტს და ემზი ყავს. კოცი მოდინანის. ძალიან ბევრი კონი მაგასე გახას მოდი ჯინის გაჯეტიც, ბის გაჯეტი არ მინდა. კარგი, აღარ შემიძლია მეტი ნიტას გაჯეტიც მინდა. პამი გავაძლიეროთ. კარგი, მოდი ახლა თამაშობ ნანით განახებთ როგორი ბრალერია. დიდად არ მომეწონა, მაგრამ არ უშავს. ესეც კაი ბრალერია. ახლა ნახოთ რა მაპებია.
კარგი, მოდი ვითამაშოთ სებრო. მოდი. ის ხმარჯობია. არა. გაიდურ შოუდაუნი ვითამაშოთ. რა გამოგიონ ნახოთ. ასე ნანის გაჯეტიც დიზაინის მინდო. კარგი გაჯეტია. მოწინააღმდეგესთან მარტივად მიხვალ ახლოს. ხსნის ძალიან მარტო ყუთებს 10 საკლებს. მოგოძლიერე კიდევ ერთხელ. აქ ძალიან დიდი დემეიჯი არის, ძალიან ძლიერი ბროლერი. მაგრამ აქვს ძალიან ცოტა სიცოცხლე, ეს არის მისი მინუსი. ამიტომ ნანის ძალიან მარტივად კლავენ სუსტი ბროლერებით კი. კარგი აქ კარლია, დიდი მოკალი. პოკო მოკალი. კარგი. ხოთი პოკო შენც მოკოდებია რა? არ მოკოდები. კარგი მარტივად მოკალი პოკოც. პოკოს თემერიც. აი ის ბოჭელი. აი ახლა განახებთ ნანის სუპერს. წავიდა და დაიჯახა. ძალიან სასწრაფო სუპერია კენანის. მართლაც სტადიუმი აქვს, მაგრამ ძალიან სახალხო ნანის სუპერის ტარება. მე თავად ძალიან მოწონს. კიდევ ძალიან მოწონს და არის თქვენს თუ გყავთ ნანი. ჩემ თითქმის ყველა მეგობრებმა დააგდო ნანი. ვისაც ნახე კომენტარებში და ვის აკაუნტს ნახე, მითხარეს მოვიწვე და მითხეს რომ მეც დავაგდე ნანი. ასე დავაგდე წინა ბოქსი ოფენინგი იყო ძალიან მაგარი, დავაგდე პირველი ბოქსიდან პამი. უბრალოდ დღეს ძალიან დიდი ოფენინგი ჰქონდა, მაგრამ მარტო ჯეკის გაჯეტ. ასე მქონე ბრაულერ დავაგდე ისე. ოპ, ორი ოფეთქეთ. ეს კარგია, გიდის. ვოუ, ჯონდაბა. აქ როგორ წავაგეთ? კარგი არა, უშენ მართლა წავაგეთ. დავმოწხდით. ასევე კლუბში არ ვარ. რადგან ყველა კლუბიდან არ ვიცი, უბრალოდ შევდივარ და აი ყველა კლუბში აქვს რაღაც მინუსი. აი მოგვითოთ ჯობროს, აი ფრენდები. ამ კლასში ვიყავი, მაგრამ არ მომეწონა, ისე როგორც ამობენ ფრენდიაო, არ არის ფრენდი. ძალიან ბევრი კლუბში ყოფილი ვარ შესული, მაგრამ ყველა კლუბის რაღაც არ მომწონს. ყველა კლუბს აქვს თავისი მინუსი. ზოგ კლუბს პლუს მაგალითად ჯეიმერს ძალიან ისეთი ერთი მინუსიც აქვს მაგალითად. ნუბისთვის მინდოდა მეთქვა რომ ცოტა დაეწიათ ასე და უფრო მოემატებოდა და ტოპებში უფრო გავიდო და აი ნახეთ ახლა იმზმა რა გამიკეთა. აი ძალიან დიდი დემეიჯი გამიკეთა იმზმა და კინაღამაც მოკლა. მე ესაც წავიდოდი. კარლიც მარტივად მოკვდება? კი, მარტივად მოკვდება კარლი. კარლი. აჰა, ნანიც მოკალეთ. რადგან სუპერი თავის სუპერი უაზოდ გამოიყენა და ახლა იმზე მოკლა. ნუ ძალიან ცუდია. თუმცა სიცოცხლე აქვს. ასე გახსენთ ძალიან ბევრი გაჯეტი. კარგი, გახსენთ ძალიან ბევრი გაჯეტი ასე. ცოტა მინდოდა გაჯეტებით დამეგდო, მაგრამ პროდუქტი კარგი მომეთხები და ესე დავასტაფო გამნაგზობ სტაფეთ. არა. გაგსტახტა სტაფებ. კარგი მეგობრებო, დავბრუნდი. მოდი შევდივართ შოუდაუნში. როგორც ხედავთ, ნანის ესეთი პლუსიც ექნებოდა. შეწყაც რომ მოემატებინა ასე მინდა რომ მოვიდე ცოტა მეგობრებთან, მაგალითად ახლა მაქვს 25 მიზანი. და ნახოთ საბარა მოხდება, ასე ბევრს არა გამოწერილი არხი, მაგას განახებთ. ნახვები ძალიან ბევრი აქვს. მაგრამ გამოწერილი ძალიან ცოტას აქვს. ეს ძალიან ცუდია და არ მომწონს პირადად მას. გაგისტახი დავასტაფებ და შედარებით. კარგი მეგობრებო, დაგიბრუნდით. ასე მოკალი ნანი, ჩემზე მეტ პროფილიანი. არ ვიცი, ამ პროფილიანი იყო, მაგრამ
რომ მე ჩემზე ფორკი ვერ მიყო. კარგი, მოდი გამოვიყენოთ ნანის სუპერი და დავეტაკოთ ემს. აიყო. აჰა. ოპტიხა სუპერს ჩაგდებს უწულტა რა ვიცი. ვიცი. ძალიან ცუდად გილერთ. ცუდად ვარ ჩაკემპერებული კემპეიჯ გაფიჭე. ოპ, აი ხა. აუ, ცოტა ხოს მოდით რა. ნანიდან შორით ვერი თამაშობთ. შორიდან აი ვერი თამაშობთ რაღაც დასაბელესებელი ბრაულერია უთმეთქით. ემზიც მოკვდა და ბიბი მოკლა. კარგი. დავში დუო. რას მოვაკეთებ ვორა საინტერესოა. ხომ გავარდები ტარას გამოცეცხლა. სიზა კი გაცხოვდი. მოკვდა. ოიმე, რაში აღარ მოძრაობდა. კარგი, ვერ მოძრაობდი ბოთ. კარგი მეგობრებო, გადავიდა ნანი 19 რანკზე. ასევე პამიც მაგრე და მომეწონა. მართალია ეპიკია და არც მომეწონა დიდად პამი. და 13-ზე მყავს. კარგი მეგობრებო, დღესთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ახლა და დაალაიქეთ ჩემი ვიდეოები. ეს ვიდეო დაალაიქეთ და ჩავწერეთ. დღესთვის სულ ეს იყო. კარგად ბრძანდებოდეთ. ვაი, საჩვენე. ვაი, არ გამომრთვია? ნუ, ცოტა პარკური იყო. არა, პარკური. კარგი. ნანი. ესე იგი, კომენტარებში მიდე დამოვაწყდა მეთქვა. ანუ, კომენტარებში დაწერეთ კიდე რომელი აუყანო ბრაულერი ტიკი თუ კარლი ბოთ. ეს კარლი არ მყავს. კარგი, დღესთვის სულ ეს იყო მეგობრებო.